დიდი სალამი ყველას. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არზე. მინდა ახალ მაყურებელს მივმართო, მეგობრებო, გეტყვით რომ თუ თქვენ გინდათ დაიწყოთ იტალიური ენის სწავლა საერთოდ ნოლიდან, პირველი გაკვეთილიდან, გადადით YouTube-ზე, ჩაწერეთ ბაზმანი, მოძებნეთ პლეილისტი, რომელსაც ქვია იტალიური ენის გაკვეთილები A1. მოკლედ ეს რაც შეეხება ახალ მაყურებელს, ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა გახდა ზნიზე და L'avverbio in italiano ავხსნით რა შემთხვევაში გამოიყენება და რასაკვირველია გავაკეთებ ბევრ მაგალითს. ზოგადად იქნება სავსე გაკვეთილი, ძალიან ბევრ რამეს ვისწავლით და ასე რომ მოიმარჯვეთ კალამი და რვეული და დრო აღარ დავკარგოთ. გადავიდეთ პირდაპირ ახსნაზე. L'avverbio ზნიზე და ზოგადად არ გახლავთ ფრაზაში ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. შეიძლება საერთოდ არ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ არ აქვს ასე ვთქვათ მნიშვნელობით დიდი გავლენა ფრაზაზე. როდის გამოიყენეთ ზნიზე და როდესაც გვინდა ვთქვათ როდის მოხდა ეს მოქმედება, როგორ მოხდა ეს მოქმედება და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა განვიხილავთ მოკლედ თითოეულ მათგანს თავისი მაგალითები და უფრო ნათელი გახდება რასაკვირველია თქვენთვის. დავიწყოთ. Პირველი გახლავთ l'avverbi di modo. როგორ ხდება ესა თუ ეს მოქმედება? და მთავარი კითხვა გახლავთ come. Come viene fatta un'azione? როგორ ხდება ესა თუ ეს მოქმედება? ანუ მთავარი კითხვა გახლავთ როგორ. და ისე ციტყვებთან ნახავთ ხშირად რომლებიც თავდება mente-ზე. ზოგადად ეს დაბოლება mente ძალიან ხშირად შეგხვდება თხოლმე და ყველაზე კარგი ის არის რომ თქვენ ნებისმიერ ზეცართავ სახელს, მაგალითად felice, შეგიძლიათ დავუმატოთ ბოლოში mente და უკვე ხდება averbio, ანუ მიგვითითებს როგორ ხდება ესა თუ ეს მოქმედება. felice ბედნიერი, felice mente ბედნიერად. როგორ მოხდა ესა თუ ის მოქმედება ბედნიერად. ასე რომ პირველი მოკლედ averbi di modo გახლავთ ისეთი სიტყვები რომლებიც თავდება mente-ზე. გავაკეთოთ რამდენიმე სიტყვა. შეიძლება შეგხვდეთ მაგალითად სიტყვა velocemente. velocemente სწრაფად. veloce გახლავთ ზეცართავი სახელი, სწრაფი, velocemente სწრაფად. ან მაგალითად სიტყვა lentamente. lento არის ზეცართავი სახელი, ნიშნავს ნელს, lentamente nella. როგორ ხდება ესა თუ ის მოქმედება nella? ან felicemente. felicemente ბედნიერად. sicuramente. sicuramente აუცილებლად, უეჭველად. ახლა გავაკეთოთ ფრაზები. Alessandra cammina velocemente. Alessandra cammina velocemente. Alessandra მიდის, დადის სწრაფად. velocemente. ანუ როგორ დადის Alessandra სწრაფად? ან ესეთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ. Noi parliamo lentamente. Noi parliamo lentamente. ჩვენ საუბრობთ ნელა. როგორ ნელა? ასე მარტივად შეგვიძლია ახსნათ მოკლედ პირველი ტიპის ზმნიზედები და მენტეზე დასრულებული სიტყვების გარდა ასევე შეგვიძლია შევხვდეთ ისეთ სიტყვებს როგორიც არის კარგად, ცუდად, იტალიურად იქნება bene, male, piano, forte და ასე შემდეგ. მაგალითად. Come stai? Come stai? როგორ ხარ? Bene. bene, კარგად. როგორ? კარგად. ამ შემთხვევაში სიტყვა bene გახლავთ l'avverbio di modo. მეორე მაგალითი მოვიყვანოთ. Come è andato l'esame? Come è andato l'esame? როგორ ჩაიარა გამოცდა? Male. Non ho risposto a molte domande. Male. Non ho risposto a molte domande. Sudat. როგორ? ანუ კითხვა დავსად. Sudat. არ მიპასუხია ძალიან ბევრი კითხვისთვის. ესეც ასე, ამოვწურეთ მოკლედ პირველი ტიპის ზმნისედები, გავიმეორეთ ეს იყო ისეთი სიტყვები და ისეთი სიტუაციები, როდესაც გვებადება კითხვა როგორ ხდება ესა თუ ის მოქმედება, დავხუროთ ეს თემა და გადავიდეთ მეორე ტიპის ზმნისედებზე, რომლებიც გახლავთ averbi di tempo, დროის ზმნისედები. და ეს არის ესეთი სიტყვები, რომელსაც ესმის კითხვა quando, როდის. როდის მოხდა ესა თუ ის მოქმედება. მაგალითად, შეგიძლიათ ნახოთ ისეთ სიტყვებთან, როგორიც არის ieri, გუშინ,
Oggi, dres, domani, qual, adesso, ahla, subito, ahlave, presto, adre, tardi, ასე შემდეგ. Მოკლედ, ყველა ეს სიტუაცია, რომელიც მიგვითითებს რაღაცნაირად დროზე. გავაკეთეთ მაგალითები. Ieri non sono tornata a casa. Ieri non sono tornata a casa. Გუშინ არ დავბრუნებულ ვარ სახლში. Ამ შემთხვევაში სიტყვა ieri გახლავთ la verbio di tempo, დროის მიზედა. Შემდეგი მაგალითი გავაკეთოთ. Mi sono svegliata tardi. Mi sono svegliata tardi. Gvian gavihoitze. Am shemtkhovashi sitqa tardi gakhlavt la verbio di tempo, anu drois mniseta. Rogorc khlavt ars tu ise rtulia. Moqlet es iqo meore tipis mnisetebi, drois mnisetebi. Shegvizlia gadavidet a verbi di luogo, anu ტერიტორიის მიზედ, ასე ვთქვათ, სად ხდება ესა თუ ის მოქმედება და ის მის კითხვა dove. შეგვიძლია შეგვხვდეთ ასეთ სიტყვებთან, როგორიც არის მაგალითად qui, აქ, là, იქ, sotto, ქვეშ, sopra, ზევით, dappertutto, ყველგან, fuori, გარეთ, vicino, ახლოს, lontano, შორს და ასე შემდეგ. Ანუ ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც გვაინტერესებს სად ხდება ესა თუ ის მოქმედება. გავაკეთოთ ფრაზები. Ti aspetto qui. Ti aspetto qui. Აქ დაგელოდები. Ამ შემთხვევაში სიტყვა qui გახლავთ la verbio di luogo, ანუ ტერიტორიის სივრცის მიზედა. Massimo abita sopra di me. Massimo abita sopra di me. Massimo ცხოვრობს ჩემს ზევით. Ამ შემთხვევაში სიტყვა sopra არის avverbio di luogo. გავაკეთოთ მესამე ფრაზა. Vedo le foto di Manuela dappertutto. Vedo le foto di Manuela dappertutto. ხედავ მანუელას ფოტოებს ყველგან. Სად? ყველგან. Arts ის ყოფილა მეგობრებო რთული როგორც ნახეთ, ანუ ამ შემთხვევაში გავიმეოროთ, გავაკეთეთ avverbi di luogo და ეს მეკითხა dove, ანუ სად მოხდა ესა თუ ის მოქმედება და ძირითადად აი ამ სიტყვებთან გამოიყენება ხოლმე avverbi di luogo. გადავიდეთ შემდეგი ტიპის ზმნისედებზე, რომლებიც გახლავთ avverbi di quantità. რაოდენობის ზმნისედა, ასე ვთქვათ. და ეს მეკითხა quanto, რამდენი. დახოებით. გავაკეთოთ ახლა მე გეტყვით სიტყვებს, რომლებიც ხშირად გამოიყენება. მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ ისეთ სიტყვებთან, როგორიც არის poco, ცოტა, troppo, ზედმეტი, molto, ბევრი, abbastanza, საკმარისი და ასე შემდეგ. გადავიდეთ პირდაპირ ფრაზებზე. Ludovica mangia troppo. Ludovica mangia troppo. Ludovica ჭამს ზედმეტს, ბევრს. ამ შემთხვევაში troppo გახლავთ la verbio di quantità, რაოდენობის ნიზედა. მეორე ფრაზა გავაკეთოთ. Abbiamo poco tempo per finire l'esercizio. Abbiamo poco tempo per finire l'esercizio. ცოტა დრო გვაქვს საორდიშოს დასასრულებლად. ამ შემთხვევაში poco გახლავთ la verbio di quantità, ანუ რაოდენობის ნიზედა. გადავიდეთ შემდეგი ტიპის ზნიზედაზე. Avverbi di affermazione. Avverbi di affermazione. როდესაც გვინდა დავამტკიცოთ რამე ფრაზა, როდესაც თანხმობას ვაძლევთ რამეზე. გავაკეთოთ, ეხლა გეტყვით მე სიტყვას, რომელიც ყველაზე ხშირად გამოიყენება. მაგალითად სიტყვა sì, ეს ხო თანხმობაა. Certo, რა თქმა უნდა. Davvero, მართლა. Sicuro, უეჭველად. Ძირითადად ამ სიტყვებს გულისხმობთ ხოლმე. გავაკეთოთ ფრაზები. Vuoi venire con me al cinema? Vuoi venire con me al cinema? გინდა წამოხვიდე ჩემთან ერთად კინოში? Certo, რა თქმა უნდა.
და ეს სიტყვა ჩერტო გახლავთ la verbio di affermazione, ანუ დამტკიცების მისაზე, როდესაც რაღაცას ვამტკიცებ და ვეთანხმებით. ამ შემთხვევაში ამასთან ახლოს არის ასევე avverbi di negazione, უარყოფითი ზმნისედები. და შესაბამისად თუ avverbio di affermazione იყო დამტკიცება და გამოვიყენებთ ისეთ სიტყვებთან როგორც იყო si, certo და ასე შემდეგ, avverbio di negazione, ანუ უარყოფის ზმნისედები იქნება სიტყვები როგორც არის no, non, nemmeno და ასე შემდეგ. Gavaketot magaliti. Non voglio andare alla festa di Paola. Non voglio andare alla festa di Paola. Arminda Paola's festa ze tsasla. Non am shemtkhovashi gakhlavt la verbio di negazione. Arsebobs aseve averbi interrogativi. კითხვის ნიზედები და ძალიან მარტივია, ალბათ ყველაზე მარტივია თვითონ მხოლოდ ცალ-ცალკე სიტყვები, რომლებიც ისედაც რაღაცა კითხვას შეიცავს. მაგალითად. Come? როგორ? Dove? Sat? Quando? Rodis? Quanto? Რამდენი და ასე შემდეგ. მაგალითად. Dove abiti? Sat ცხოვრობ? Am შემთხვევაში სიტყვა dove არის averbio interrogativo. კითხვით ზმნისედა. ან quanti anni hai? Რამდენი წლის ხარ? აქაც სიტყვა quanti არის averbio interrogativo. ძალიან მარტივია. უბრალოდ გასაკვირველია, გააზრება ჭირდებათ და ამ ყველაფერს ახლა რასაც ჩვენ ერთად საუბრობთ, აუცილებლად მიგირჩევთ რომ ამოიწეროთ. თქვენ თვითონ იმეცადინო და შემდეგ თავიდან უყუროთ ვიდეოს ყველანაირი ჩანაწერის გარეშე. აღარ ჩახედოთ თქვენს როლს და უფრო კარგად დაიმახსოვროთ ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, ეს ჩემი სუბიექტური რჩევაა. Და გადავიდეთ ბოლო ნაწილზე, averbi di dubbio. Dubbio ზოგადად ნიშნავს ეჭვს იტალიურად. Averbi di dubbio გამოვიყენებთ იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაცაში არ ვარ დარწმუნებული. ასე ვთქვათ, სათუო როდესაც არის რაღაც საკითხი. მაგალითად, ნახოთ სიტყვები, რომელთან შეგვიძლია გამოვიყენოთ. Forse, ალბათ, ან probabilmente. ეს ის ნიშნავს ალბათს. გავაკეთოთ ფრაზები. Probabilmente domani torna Claudia. Probabilmente domani torna Claudia. Albat ხვალ დაბრუნდება კლაუდია. Probabilmente გახლავთ averbio di dubbio. ეჭვის ზმნისედა. როდესაც არ ვარ დარწმუნებული, დაბრუნდება თუ არ დაბრუნდება. An forse arriverò alle 3. Forse arriverò alle 3. Albat დაბრუნდები მოვალ 3 საათზე. ამ შემთხვევაში სიტყვა forse არის averbio di dubbio. ეჭვის ზმნისედა, იმიტომ რომ არ ვარ დარწმუნებული 3-ზე დაბრუნდები თუ არა. ესეც ასე, როგორც ხედავთ, ნამდვილად ესეთი გაკვეთილი იყო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სავსე მასალი. დარწმუნებული ვარ თქვენთვის უკვე არც თუ ისე რთულია ხოლმე ახალი მასალის ათვისება, იმიტომ რომ მიეჩვიოთ უკვე და ვინც რა თქმა უნდა ხშირად მიყურებს, გაიგო როგორია ჩვენი სტრატეგია. ესეც ასე, ამოიწურა ჩვენი დღევანდელი ვიდეო გაკვეთილიც. აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო თუ თქვენთვის საინტერესო იყო და დამიტოვეთ კომენტარები YouTube-ზე ამ ვიდეოს ქვეშ. გამაგებინეთ მოკლედ რას ფიქრობთ, მოგეწონათ თუ არა ვიდეო და რაც ყველაზე მთავარია, თუ გაინტერესებთ რამე კონკრეტულად averbi-ებთან დაკავშირებით, ნიზედებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დამიტოვოთ კითხვები. ძალიან დიდი მადლობა ყველა სკურადღებისთვის. Noi ci vediamo nel prossimo video. Ciao.